აბა ეს საგანი რა იქნება ვაფშე აკოი? გეტყვი. გადავიგეციო თუ გამოიარეო თუ რაღაცა მო. უკეთავად კიდე ვიყავს გავსი შემთხვევა? არა. ვემოთვალე. ა გვარდა სახელი დამიფიქსირეთ რა. მითხარით გვარდა სახელი. მე ხედავ დაწყვეტენა გამოსული. შენ გავიშალე. არ გაგო ცოტახანი ცოტახანი არ გაგო გადაიგო მიდება ნომერი არა აკი იქ მოგვიგე შენ გერავა კაგერ ფუსავა აი ეს ვახტია ეს ეს ვის ეს ეს ვისაც დაარჩა ნიანის რა დაშავა так вон рагат раба каба каботи га да набоклеви шемовлия ро исе мага